საშობაო მსვლელობა მოეწყო საქართველოს რეგიონებშიც. შობის მახარობლებმა სადღესასწაულო საჩუქრები შეაგროვეს ქუთაისში, გორში, ზუგდიდსა და ბათუმში. საქართველოში ალილოს მრავალწლიანი ტრადიცია გასაბჭოების შემდეგ დაირღვა. 1990 წელს კი საშობაო მსვლელობა პატრიარქმა აღადგინა. ქუთაისში ალილოს მსვლელობა ადგილობრივი თვითმართველობის შენობიდან დაიწყო. შობის მახარობლებმა ქუთაისში არსებული ყველა ტაძარი მოიარეს. მოგროვებული ნობათი კი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე და მიუსაფარ ბავშვებს გადასცეს. ალოცამ ყველა დედას, ყველა ბავშვს, სრულიად საქართველოს და აზამარადის, ჩვენ და ჩვენმა ქვეყანამ და მთელმა მსოფლიომ სიყვარულს ერთობით იაროს ის სიტყვით, რაც ჩვენ ქრისტემ გიხაზავ. ქუთაისში ტრადიციულად შობას ხვდებით ესე ცირეოდენი სურსაცანოვაგით აგროვებთ ქალაქში და შესაბამისად მიგვაქვს ინვალიდთა პასიონატში. გორში ქრისტეს შობის მახარობლები ღვთისმშობლის შობის საკათედრო ტაძრიდან დაიძნენ. ალილოს პროცესიას წინ სამთავისისა და გორის მიტროპოლიტი ანდრია მიუძღოდა. მათ ხატებით მთელი ქალაქი მოიარეს. ზუგდიდში ალილოს მსვლელობა სამი სხვადასხვა ტაძრიდან დაიწყო. მონაწილეები ქალაქის ცენტრალურ მოედანზე შეიკრიბნენ, საიდანაც უკვე ივერიის ღვთისმშობლის ტაძარში გადაინაცვლეს. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით ზუგდიდის გამგეობამ საშობაო საჩუქრები გადასცა სოციალურად დაუცველ და მრავალშვილიან ოჯახებს. უყურადღებოდ, არც ნომერ მეოთხე საპყრობილის პატიმრები დარჩნენ. ჩართულები ვართ ალილოს მსვლელობაში. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობამ გამონახა სახსრები და დახმარებოდით სოციალური დაუცველ ოჯახებს სოფლების მიხედვით. ბათუმში ალილოს მსვლელობას აჭარის მთავრობის თავმჯდომარე არჩილ ხაბაძე, ქალაქის მერი ჯემალ ანანიძე და სხვა თანამდებობის პირები შეუერთნენ. მრევლს აჭარის მთავრობა საშობაოდ კბილეულით გაუმასპინძლდა. მსვლელობა მოგვიანებით იუნკერთა მემორიალთან გადაინაცვლა, სადაც მოძღვარმა პარაკლისი გადაიხადა. მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო მთლიანად საქართველოს ტყინვალე დღესასწაული და უსურო წარმატებების სიხარული სიყვარულ გახარება და ყოველივე კარგი. ყველას მოგილოცავთ ქრისტეს შობის ბრწყინვალე დღესასწაულს. მრავალს დაგვასწროს ღმერთმა და გამთლიანებული საქართველო გველახოს მან. ღვთისმადლობით. საქართველოში ალილოს მრავალწლიანი ტრადიცია გასაბჭოების შემდეგ დაირღვა. 1990 წელს კი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ ალილოს უძველესი დღესასწაული აღადგინა. იდა ქრისტეს შო